მაგასამართლად წელს დღეს ჩვენ უნდა მოვამზადოთ ქართული ისტორიული დელიკატესი ჩურჩხელა. მე რადგან მიყვარს თხილი ჩურჩხელა, ამიტომ ვაკეთებ თხილისას. ეხლა ძაბზე ვაბნავ გასქურაზე გვიდგას ბადაკი, ყურძნის ბადაკი, რომელიც უნდა გავანახევროთ დადუღებაში და შემდეგ გავაკეთოთ თათარა. როდესაც ბადაკით გავაკეთებთ თათარას, მასში ამოვავნებთ ჩვენს აბნეულ თხილებს და გამოვა ჩურჩხელა. ნახეთ, რამდენი თხილი ავაფნიე. მალე ეს თხილები უგემრიელეს ჩურჩხელად გადაიქცევათ. ქვაბიდან ამოვიღეთ ბადაკის ნახევარი, მასში შევურიეთ ფქვილი, ყოველ 1 ლიტრზე შევურიეთ 200 გრამი ფქვილი. ეხლა ამას კარგად გავხსნი ერთმანეთში და ისე ჩავაბრუნებთ ბადაკის მეორე ნახევარში, ხოლო შემდეგ მოვადუღებთ თათარას. რაშიც უნდა ამოვალოთ გემრიელი ჩურჩხელები. გავუჩერებთ ვურეთ თათარას. უნდა გასქენდეს, შევატყობთ თავი. მოვანებდა ჩვენი თათარა, განსხვავებული უნდა ვურია. როგორც ხელდება თქვენ არ იცით, ისეთი კარგი სურნელი აქვს, თქვენ კი ვერ გრძნობთ, მაგრამ მე ხო ვგრძნობ. ცოტა ხელი კი დამაყალა, მაგრამ თათარას მაინც უნდა ვუვლიო. გაჩერება არ შეიძლება. ჩვენი სუპერ თათარა მალე მზად იქნება. როდესაც თათარა ესეთ ბუშტებს გამოუშვებს, ესე იგი მზად არის. კიდევ 1-10 წუთი დავაყოვნებ და შემდეგ გამოვავლებ ჩურჩხელებს. საოცარი თათარა. Churchkhela!
კომენტარებში დამიწერეთ, როგორ მოგეწონათ ჩემი ვიდეო და დალაიქოთ ეს ვიდეოც. და გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი. მეგობრებო, ესეთი ლამაზი ჩურჩხელები გამომივიდა. ცოტა თალამუშიც დამცვა და აი ესეთი საყარელი დათვის ფორმაც გავალ.